თანამედროვე ქართული ხელოვნება ვილნიუსში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით ლიტვის დედაქალაქში ვილნიუსი ქართული კულტურის დღეებს მასპინძლობს. ლიტვაში საფორტეპიანო ტრიო სემპრეს კონცერტი გაიმართა. ლიტვის ხელოვნების მუზეუმში ასევე გამოიფინა ძველი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლეულის ვერცხლისა და ბრინჯაოს ექსპონატები. კულტურის დღეების ფარგლებში გაიმართა საქართველოს-ესტონეთის ახალი ერთობლივი ნამუშევრის, მანდარინებისა და სხვა ქართული ფილმების ჩვენება. გაიხსნა ქართული კულტურის დღეები, რომლებიც ეძღვნება ვილნიუსის სამინისტროს არის კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისა, რომ წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენთვის ჩვენ ვილნიუსში ქართველებს, სტუდენტებს, დიასპორის წარმომადგენლებს, მათთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია, რომ მრავალფეროვანი იქნება დღეები. ვილნიუსში ჩაუბრუნდებიან ჩვენ სახელოვანი მოღვაწეები სხვადასხვა კულტურული პროგრამის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება როგორც თანამედროვე ხელოვნება, ასევე საქართველოს უძველესი ხელოვნების ნიმუშები. კულტურული პროგრამა ითვალისწინებს ქართული კლასიკური მუსიკის კონცერტს, ფოტოხელოვნებას, თანამედროვე ქართული მხატვრების გამოფენას, ფოტოხელოვანთა გამოფენას.